ჩემი გადაცემის შემდეგი სტუმრები გახლავთ სტუდია BMB-ს პატარა აღსაზრდელები სიმღერით არ დადაგები. ნილა შერმადინი, ნენე ნონიკაშვილი და ევგენია პეპანაშვილი. გამარჯობა გოგონებო, მოგესალმებით. გამარჯობა. დღეს თქვენ ასრულებთ სიმღერას არ დადაგები. ვიცი რომ ბაღი დასრულდა და თქვენ დასასვენებლად გაიშურებით ალბათ, ხო? სადისვენებთ ხოლმე გოგონებო, მოდი ვუთხრათ ჩემს პატარა მაყურებელს. სოფელში. კარგით, ჩვენს პატარებს მოდი ვუამბოთ, როგორ ატარებთ არ დადაგებს. ევგენია, მოდი შენით დავიწყოთ. სადმეთი ხარ ხოლმე დასასვენებლად? სოფელში. სოფელში ვინ ხდება? ნათელა ბებო. ნათელა ბებო, მოვიკითხოთ ჩვენი ბებიკო და ვქნიღელი ბებიკოს. გამარჯობა ბებო. პატარებს მოუყვეთ, შენ როგორ ერთობი სოფელში? იქ ალბათ ბევრი მეგობრები ყავს. იახ. აბა მოგიყევი, როგორია შენი სოფელი? კარგი. კიბებიცა. კიბებიც აქვს სახს. აბა მოდი მოგიყევი, რასაკეთებთ ხოლმე შენ და ბებო იქ? ციცილები და ინდაურები ყავს ჩემ ბებოს. ეხმარები ხოლმე ბებოს მოვლაში? იახ. საკეს ხდი. მე ვიცი რომ თხაც ყავს სოფელში. იახ. და თხის რძე თუ დაგილებიათ? თხის რძე დაგვილები. ბებო გასმებს ხოლმე? იახ. შენთან სოფელში ბევრი მაყლი ჩქები მიდის. და მაყლის საკრიფად დადიხართ? ია. და მერე რას ამზადებს ხოლმე ბებო მაყლით? კაკოც და მურაბას. მე ძალიან მიყვარს მაყლის კრება სხვათა შორის. იმიტომ რომ საკუთარი ხელით დაკრეფილი სულ სხვა. ხო და მე თანხმებით. კიდევ რა ხილი გაქვთ სოფელში? მარწყვი. ესე იგი ბებიკო ძალიან დამხმარე გოგონები ყავს. ბებო სახმარები ხოლმე საჭმელში. საჭმელში ხოლმე. აბა მითხარი ბებო ყველაზე გემრიელად რას კიკეთებს? მიმზადებს, ხაჭაპურებს, ნამთხვევს, ტორტებს და პიცას. აა მოდი მითხარი დინარე თუ გაქვს სოფელში? დინარე არის ჩვენთან სოფელში. და რაო რას აკეთებთ ხოლმე? დინარზე ჩადიხართ ალბათ, ჭუმპალავთ. ჭუმპალავთ თან. თუ წავთ კიდეც. ნენე, როგორ ატარებ ზაფხულს არ დადაგებს? მოდი მოუყვეთ ჩვენს პატარებს. მე ვივდივარ სოფელში. შენ სოფელში ისვენებ ბებიკოსთან და ბაბუასთან ერთად, ხო? ეზოში გოგსაუსი. იქ ვბანავთ, წუწავთ მეგობრებთან ერთად. საქანელებიც არის ჩვენ სოფელში. თუ გადავთ ხოლმე ერთად, ალბათ ბურთითაც თამაშობთ, ხო? და კარგი, მითხარი აბა, მდინარე თუ გაქვთ სოფელში? აი როგორც ევგენიასთან მაგალითად, ევგენიას სოფელში აქვს მდინარე. დია, გვაქვს მდინარე. მამიკოსთან ერთად მივდივართ ხოლმე მანქანით ვიდიხართ მდინარეზე. პიკნიკს ხო აწყობთ იქ მდინარეზე? და რას გიგზადებთ ბებიკო? ხაჭაპურებს, ნამცხვრებს, ტორტებს და პიცას. ედა ბუტერბროდებს ამზადებს ხოლმე. ბუტერბროდებიც მიგაქვთ. და მითხარი როგორ ერთობით მერე მდინარეზე? ფეხებს ვისველებთ, წუწავთ ხოლმე და კეჭებს ისვით. აა, მეც მიყვარდა ბავშვობაში ასე გართობა. ნილა, ჩემო საყვარელო, მოდი შენ გვიამბე, როგორ ერთობი, როგორ ატარებ ზაფხულს? ალბათ შენი მეგობრები ბაღში ძალიან მოგენატრებიან, ხო? ია. სოფელში როგორ ერთობით? სოფელში მარიტას თამაშობთ. მარიტასთან თამაშობ? ვინ არის მარიტა? ჩემი ბიძაშვილი. კიდევ რას თამაშობთ ხოლმე? საქანელაზე თამაშობთ, ტრეში პუნქტი თამაშობთ, ესასვას პუნქტი. ვის ეხმარები ხოლმე ბიცის ცხობაში? ნინოს. მოდი მოვიკითხო ჩენი ნინო დედიკო, უთხარი დედიკოს, ძალიან მიყვარხარ დედიკო. დედიკოს ძალიან მიყვარხარ. მე ვიცი რომ თქვენ გქონდათ სულახლახანს კონცერტი. მიამბეთ თქვენი სიახლეების შესახებ. ჩვენ ახლა კონცერტები გქონდა და ბევრი სიმღერები ვიმღერე. მერე მაყურებლისგან ალბათ ბევრი აპლოდისმენტები დაიმსახურეთ, ხო? იყო ბევრი ტაში. ყვავილები მომართეს და ბევრი ფოტო გადავიღეთ. ძალიან კარგი საყვარელო. ნენე, შენ რას გეტყვი? მე ვიცი რომ შენ სოლისტი გოგო ხარ და ძალიან ბევრი სიმღერები გაქვს. თუ აპირებ ახალი სიმღერის ჩაწერას? სექტემბერში ჩავწერთ. და ყველაზე მეტად შენი რეპერტუარიდან რომელი სიმღერა გიყვარს? და თუნია მაჩუქეს. და კიდევ არ დაგივი. რომელსაც დღეს შეგისრულებთ?
ძალიან მიხარია გოგონებო, რომ ახალი სიმღერით მოხვედით. მინდა გისურვოთ ბედნიერი ზაფხული, ბედნიერი დასვენება და ნილა გილოცავთ სადებიუტო ნაშრომს. დღეს პირველად ხარ ჩვენს გადაცემაში და იმედია მრავალჯერ შევხვდებით ერთმანეთს. ახლა კი ჩვენი პატარები ნახავენ სტუდია ბემბის სიმღერას არ დადაგები. Hey, honey.